სოლიდარობა უვადო პატიმრებს. აღნიშნული მოთხოვნით პატიმრების ოჯახებმა მთავრობის სახლის წინ აქცია გამართეს და ხელისუფლებას სასჯელ მისჯილების საქმების გადახედვა მოთხოვეს. ისინი მთავრობას გულგრილობაში ადანაშაულებენ და ამტკიცებენ, რომ პატიმართა ნაწილს სასამართლომ დანაშაულთან შეუსაბამო განაჩენი გამოუტანა. მათი ნაწილი ამნისტირებულთა სიაშიც მოხვდა და სასჯელის რამდენიმე წელი მოაკლდა, თუმცა უვადოდ პატიმრობა მისჯილების შემთხვევაში ამნისტია ვერ მოქმედებს. ამისათვის საჭიროა მოქალაქეს ზუსტად ჰქონდეს მოსახდელი დრო გაწერილი, რათა ამნისტიის შედეგად კონკრეტული წლები შემცირდეს. უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე ხელისუფლებას იმ დადგენილების გადახედვასაც თხოვს, რომლის მიხედვითაც უვადო პატიმრების საქმის ხელახლა გამოძიება მხოლოდ 25 წლის შემდეგაა შესაძლებელი. ბაკურიძე ამ ვადის 15 წლამდე შემცირებას ითხოვს. ჩვენ ვიცით, წინა ხელისუფლების დროს ძალიან ბევრი პატიმარი, მათ შორის უვადო მისჯილები არის უკანონოდ. და ვითხოვთ, რომ მათი საქმეები დაუყოვნებრივ გადაიხედოს და გათავისუფლეს ციხიდან. ვინც არის მეტნაკლებად კანონიერად, მაგრამ ძალიან მკაცრად მისჯილი უვადო პატიმრება, ისინი ითხოვენ, რომ სასჯელი, რომელიც დღეს მოქმედი კანონმდებლობით შეწყალება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ 25 წლის შემდეგ, დაიწიოს 15 წლამდე. ჯარისკაცი იყო, არსმეთაური იყო სენაკის 23 ბატალიონში. წარჩინებული საოფიცროზე უნდა გაეგზავნეს და ვიღაცამ გამიწირა შვილი. რამე შეღავათი ხომ უნდა ჰქონოდათ. აქეთ კიდე შემობრუნებული 1/4 მოუხსნეს. შეკრებითობა და მოიხსნაო 1/4 მოუხსნეს. 1/4 რომ მოუხსნეს და უხაროდათ, შევიდა ვიღაცა და უთხრა გასცინა თურმე და მოგეხსნეს უვადო, მაგრამო მაინც უვადო იქნები ისო შეგეხუმარა მაინც უვადო იქნები.